საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნა. მეცნიერება და რელიგია, ასე ჰქვია სამეცნიერო ღონისძიებას, რომელსაც უმაღლესი სასწავლებელი ორი დღის განმავლობაში უმასპინძლებს. რელიგიისა და მეცნიერების, ცოდნისა და რწმენის სისტემატური ურთიერთობების საკითხები. ეს თემებია, რომლებზეც კონფერენციის მონაწილეებმა იმსჯელეს. შეხვედრას მანგლელი მიტროპოლიტი ანანია, სხვა სასულიერო პირები და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ეს არის ძალზე მნიშვნელოვანი შეხვედრები. Უკვე ტრადიციული არის ჩვენთვის, მესამეჯერ ტარდება, პირველი შედგა 15 წლის წინ, და იმ დროისთვის ძალზე მნიშვნელოვანი იყო 25 წლის წინ. ასეთ კონფერენციების მოწყობა საქმეს იყო, რომ მაშინ ჩვენი საზოგადოება გამოდიოდა ათეისტური რეჟიმიდან, თქვენ გახსოვთ, რომ საბჭოთა კავშირი იყო ძალზე ძლიერი სახელმწიფო, რომელმაც ათეისტური სულისკვეთებით აღზარდა მთელი თაობები და იქ იყო გაბატონებული თვალსაზრისი და ასე იყო ჩაგონებული, თითქოს მეცნიერება უარყოფს რელიგიას და რელიგია უარყოფს მეცნიერებას. ეს იყო წლების წინ და დღეს კი ჩვენ გვაქვს ახალი კონფერენცია, ისევ ამ სულისკვეთებით გრძელდება, მართალია ვითარება უკვე შეიცვალა, ჩვენი სახელმწიფო თავისუფალია, ჩვენი ხალხი თავისუფალია, ათეიზმი უკვე წარსულს ჩაბარდა. Როგორც წმინდა წერილში არის დამბზანები, ჩვენი მაცხოვრები ძანებს, რომ ჩემს ეკლესიას დავდგამ კლდეზე, რომელსაც ჩვენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიანო, მართლაც დაინგრა საბჭოთა კავშირი და აღარც კი არის მისი ხსენება და აღმოჩნდა სრულებით ახალი მართულება მეცნიერებისა, რომელიც უკვე აღარ უარყოფს არწმუნებას პირიქით. Და დღესაც იყო საუბარი, ძალზე დიდი ცნობილი მეცნიერები საუბრობდნენ ამ შესახებ, რომ ახალი მეცნიერული კვლევებში ჩანს ღმერთის ძლავრი ხელი, რომ უკვე მეცნიერები ეძებენ ღმერთს და ისინი გრძნობენ ღმერთის დიდ ძალას თანამედროვე სამეცნიერო მუშაობის დროს. მეცნიერების და რელიგიის თანამშრომლობა, ეს მართლაც მნიშვნელოვანი არის და მე მიხარია და მოხარული ვარ, რომ სწორედ ეს ხდება ტექნიკურ უნივერსიტეტში, იმ მეცნიერების აკვანში საქართველოში ყოველ შემთხვევაში, რომელიც დღეს არსებობს. ამ კონფერენციაში, როგორც გითხარით, საერთაშორისო კონფერენცია და მონაწილეობენ იტალიიდან, რუსეთიდან, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან ჩამოსული დელეგატები და მართლაც ძალიან მრავალმხრივ მნიშვნელოვან პრობლემატიკას ეხება. ეს დაწყებული სამედიცინო ბიოეთიკური პრობლემებიდან დამთავრებული სამყაროს შექმნის მოდელების განხილვით. თვითონ თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს მთელი სამყარო, წამყვანი მეცნიერები არიან დაკავებული იმ საკითხით, თუ რა არის, საიდან წარმოიშვა სამყარო, რა იყო ამის ყველაფრის საწყისი, იყო სიტყვა თუ იყო მატერია თავიდან, როგორ განვითარდა ეს ყველაფერი. Და ყველა საინტერესო ის არის, რომ წამყვანი მეცნიერები მიდიან იმ აზრამდენ, ნელ-ნელა, რომ აუცილებლად იყო ერთი, რომელმაც აი ეს ყველაფერი თავის სიტყვით წარმოშვა.